Vide bacin su pas i su kristis. Vogë salme bit ju pasëm e kuprebo, qën osnit aqal u brikas, qëns YouTube arxë, saqat zodë bit suha da suha. Am rubrikashi qën pasuk skapcemt smenelta, makulebelta, shekit xoibs, aseve zogirt, saqir boroto, saqit xromelit sëtgaz, საზოგადოდ ყველა მართლმადიდებლურ კონფესიაში საერთოა ყველა მართლმადიდებლისთვის, მაგრამ საჭიროებენ გარკვეულ განმარტებას და გარკვეულ პასუხებს. ამ დაგვარ საკითხთა სპექტრი ძალიან დიდია და ამიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მოკლე განმარტებებით, მოკლე ქადაგებებით ძირითადად არსებითი, ასე ვთქვათ, არსებითი შინაარსობრივი განმარტება მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. დღევანდელი ჩვენი ამგვარი მინი გასაუბრების თემა გახლავთ ხატთაყვანისცემა. საქართველოში გავრცელებულია უამრავი ისეთი სექტა, რომელიც უარყოფს ხატთაყვანისცემას და მიიჩნევს მას კერპთაყვანისცემლობად. რამდენად სწორია მათი ასეთი პოზიცია, რამდენად მისაღებია ამგვარი მიდგომა ხატების მიმართ, არის თუ არა ხატი კერპი, რა განსხვავებაა კერპთაყვანისმსმობას და ხატთაყვანისმსმობას შორის. საკითხების სპექტრი იმდენად ვრცელია და იმდენად დეტალურ განმარტებას საჭიროებს, რომ ნამდვილად რამოდენიმე საათიანი ვიდეო ლექციაც კი არ ეყოფა მას. მით უმეტეს, რომ ინტერნეტში საკმაოდ ადვილად ხელმისაწვდომია უდიდესი მასალა ხატთაყვანისცემასთან დაკავშირებით, ისე რომ ჩვენს მაყურებელს, ვინც ფლობს სხვადასხვა ენებს, უცხო ენებს, გულისხმობ, ვთქვათ, რუსულს, ბერძნულს, ინგლისურს და ასე შემდეგ, პლუს ჩვენს მშობლიურ ქართულ ენაზეც არის უამრავი სტატია და პუბლიკაცია ხატთაყვანისცემასთან დაკავშირებით. მაგრამ ჩვენ ქსურს ძალიან მოკლედ გარკვეული მხრიდან ავხსნათ ეს საკითხი და ვაჩვენოთ, თუ რატომ სჭირდება მართლმადიდებელ ქრისტიანს ხატთაყვანისცემა. ეს არის კითხვა, რომელიც ერთ-ერთმა მწვალებელმა პროტესტანტმა სექტანტმა დასვა ერთ-ერთ შეხვედრაზე და ხშირად გაისმის როგორც სოციალურ ქსელებში, მიმდინარე პოლემიკებში, ასევე სხვადასხვა კრიტიკულ წერილებში, მართლმადიდებლობის წინააღმდეგ დაწერილ კრიტიკულ წერილებში გაისმის, რომ ხატთაყვანისცემა არის სულიად ზედმეტი ქრისტიანისთვის და იმდენად ზედმეტად მიაჩნიათ ეს მწვალებლებს, რომ საერთოდ უარყოფენ მას და ებრძვიან ხატთაყვანისცემის ნებისმიერ გამორინებას. მოდი ორიოდ სიტყვით ვისაუბროთ აი ამ თემაზე და განსაზღვროთ, რა არის ხატთაყვანისცემა, რა არის კერპთაყვანისცემა და რითი განსხვავდებიან ისინი ერთმანეთისგან. როგორც ცნობილია, მართლმადიდებლობაში შემთხვევით არაფერი წესდება. მართლმადიდებლობაში, მის ღვთისმსახურებაში, მართლმადიდებელ ქრისტიანთა ცხოვრებაში ყველაფერი თავის გარკვეულ აზრს ატარებს. განსაკუთრებით ეხება ეს ღვთისმსახურებას, იმიტომ რომ და მართლმადიდებლურ ყოფა, ეკლესიურ ყოფა ცხოვრებას, რადგან აქ მართლმადიდებლური მსახურება იქნება ეს, თუ იქნება ეს მართლმადიდებლური ხელოვნება, ფერწერა, ხატწერა, ისე იქნება ეს არქიტექტურა და ასე შემდეგ, ყველაფერს თავისი აზრი გააჩნია და ამ ფორმებით მართლმადიდებლური ეკლესია თავის სულიერ შვილებს უკადაგებს ჭეშმარიტებას. გარეგანი მატერიალური ფორმებით მართლმადიდებლობას გარესამყაროსთან მიაქვს სულიერი ჭეშმარიტებები. ანუ ეს სულიერი ჭეშმარიტებები გამოიხატება გარეგანი ფორმებით, იმდენად, რამდენადაც ეს შესაძლებელია. ამიტომაც მართლმადიდებლური ხელოვნება ატარებს სიმბოლურ ხასიათს, ის მას გააჩნია უამრავი სიმბოლური მხარე. ხატწერა რომ ავიღოთ, ხატებზე უამრავი სიმბოლოა გამოყენებული და ეს სიმბოლოები სწორედ წარმოადგენენ
სხვადასხვა სულიერ დოგმატურ ჭეშმარიტებათა გამოხატულებებს. ხატებს ვიდა მამები ფერწერულ სახარებასაც უწოდებდნენ, ან კიდე ფერებში გადმოცემულ დოგმატურ სწავლებას. მართლმადიდებლობა მოწოდებულია დადებითად იმოქმედოს ადამიანის გრძნობებზე, განწმინდოს ისინი და მიაახლოს უფალს. ხატი, რომელზეც გამოსახული არის მაცხოვარი ან წმინდანები, წარმოადგენენ ასახვას პირველ ხატის. ანუ ხატი ეს არის არა კონკრეტული საგნის ხატთაყვანისცემა, არის არა კონკრეტული საგნის თაყვანისცემა, რომელზეც გამოსახული არის მაცხოვარი ან წმინდანი, არამედ ეს არის მლოცველის დაკავშირება პირველ ხატთან. ამიტომაც ხატთაყვანისცემა არსებითად განსხვავდება კერპთაყვანისცემისგან. ხატი არავითარ შემთხვევაში არ არის კერპი. არსებობს არსებითი განსხვავება კერპთაყვანისცემლობას და ხატთაყვანისცემას შორის. კერპი არაფერს არ გამოსახავს, ის არის ვნებიანი ადამიანის ცნობილი რელიგიური შეხედულებების გამოსახვა, მისი მსოფლმხედველობა. ხოლო ხატი, ეს არის მართლმადიდებლური დოგმატური ღვთისმეტყველების გამარტივით, ხატი ეს არის პირველ ხატის თაყვანისცემა, კავშირი პირველ ხატთან, გონებრივი სულიერი კავშირი ხატზე გამოსახულ არსებასთან, მაგალითად ჩვენს მაცხოვარ იესო ქრისტესთან. ხატთაყვანისცემის არსი კარგად შეგვიძლია დავინახოთ საკუთარი მშობლების, და-ძმების ან ახლობლების ფოტოების დათვალიერებისას. ნებისმიერი ადამიანი, როდესაც მას თავისი ახლობელი ენატრება, მის სურათს ათვალიერებს, რადგან ამ დროს სურათზე გამოსახულ პიროვნებას გონებრივად უკავშირდება, სულიერად უკავშირდება. ეს პრინციპია გამოყენებული ხატწერაშიც. ამიტომაც, როდესაც ჩვენ ლოცულობთ მაგალითად იესო ქრისტეს განკაცებული მაცხოვრის ხატის წინაშე, ჩვენ დგავართ რეალურად არსებული ღმერთკაცის, ჩვენი მაცხოვრის აღწერილი და სიმბოლოებით დატვირთული გამოსახულების წინაშე. სრულად უკავშირდებით მას, ანუ მის პირველ ხატს, და ვევედრებით მას. სჭირდება თუ არა ხატი მართლმადიდებელ ქრისტიანს? აღვნიშნავთ, რომ საკითხი ასე არ უნდა დაისვას, რადგან მართლმადიდებლობა ჭეშმარიტება საერთოდ მოცემული არის არა ერთი ადამიანის მიმართ, არამედ ის მიეცა მთელს კაცობრიობას, ყველა ადამიანს. ხოლო ადამიანები თავიანთი ბუნებიდან, თავიანთი ხასიათიდან გამომდინარე არიან მყარი სარწმუნოების მქონენი და არიან არამყარი სარწმუნოების მქონენი. და ეს ცნობილი ფაქტია როგორც იდაწერილიდან, ასევე ეკლესიის ცხოვრებიდანაც. იყვნენ მეუდაბნოვე მამები, რომელთაც არაფერი გააჩნდათ, არათუ ხატი. მათ არაფერი ჰქონდათ ისეთი, რაც ჩვენს ეკლესიურ ყოველდღიურობას წარმოადგენს, მაგრამ ცხონდებოდნენ. და საკითხის ესე დაყენება, რომ მე არ ჭირდება ხატი და ამიტომ ის უნდა უარყოთ საზოგადოდ, წააგავს იმ ადამიანის მოქმედებას, რომელიც შევიდა აფთიაქში და განაცხადა, რომ აფთიაქში მდებარე არცერთი წამალი მას არ ჭირდება და ამიტომაც აფთიაქი უნდა დაიხუროს, ან ეს წამლები უნდა გადაიყაროს. ბუნებრივია, რომ ეკლესია თუ კი არის სულის სამკურნალო დაწესება, როგორც ეს სახარებიდან ვიცით, თუნდაც მოწყალე სამარიტელის იგავიდან, და ეკლესია სხვადასხვა საშუალებებით მკურნალობს და სალგუნს ადებს ადამიანის სულს, ბუნებრივია, რომ როგორც ხატწერლობა, იგივე გალობა, ქრისტიანული არქიტექტურა, ეს ყოველივე როგორც სამქადაგებლო საშუალებები, რითაც ეკლესია ქადაგებს ჭეშმარიტებას, საჭიროა და ყოველი ქრისტიანისთვის ის აუცილებელია. მართლმადიდებლობა არ ამტკიცებს იმას, რომ ხატის გარეშე ცხოვნება შეუძლებელია, იმიტომ რომ როგორც უკვე ვთქვი, ცნობილი არიან უამრავი მეუდაბნოვე მესვეტე და სხვა განდეგილი მამები, რომლებიც ცხონდებოდნენ აი ამ საეკლესიო ატრიბუტიკის გარეშე. მაგრამ ყველა ვერ იქნება მეუდაბნოვე, ყველა ვერ იქნება განდეგილი, ყველა ვერ დადგება სვეტზე. ეს მძიმე ღვაწლია და ყველას არ აქვს მინიჭებული მისი მადლი, რომ ასეთი მოსაგრეობა გასდიოს. უბრალოდ რომ ვთქვათ, ბერმონაზნური ცხოვრება თუნდაც მონასტერში ყველასთვის ხელმისაწვდომი როდია. ამიტომ ადამიანი რომ გადარჩენილიყო და
და ადამიანს შესაძლებლობა ჰქონოდა და აერჩია ცხოვრების ის წესი, რომელიც მისთვის შესაძლებელია, უფალმა დაუშვა როგორც ბერმონაზნობა, როგორც ბერმონაზნობის უამრავი სხვადასხვა გამოხატულება, ასევე დაუშვა საერო ცხოვრებას, ოჯახი, აკურთხა ცოლქრობა და უამრავი ადამიანი თავისი ოჯახის წევრებთან ერთად დადისრა ეკლესიაში, ეწევა თავისი სულიცხოვნების საქმეს. და ამგვარ ადამიანებს აუცილებლად სჭირდებათ ის სიმბოლიზმი, სჭირდებათ ის ქადაგება, რომელიც მათ სულებს განასპეტაკებს და აამაღლებს ღმერთამდე. ამიტომაც მწვალებელთა მტკიცება, რომ საჭირო არ არის, რადგან მათ პირადად არ ჭირდებათ, ეს არის საკუთარი ეგოიზმიდან გამომდინარე მტკიცებულება, საკუთარი ეგოიზმის თავს მოხვევა დანარჩენი ადამიანებისადმი და სრულიად მიუღებელი დებულება. ამიტომაც ხატწერა, ისევე როგორც მართლმადიდებლური ხელოვნების სხვა ფორმები, საჭიროა და აუცილებელი.